ვენეციის კომისიის გადაუდებელ დასკვნას, რომელიც ქართული ოცნების პარლამენტის მიერ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში და შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონში მიღებულ ცვლილებებს ეხება, ოპოზიცია და ქართული ოცნება განსხვავებულად აფასებს. ძლიერი საქართველოს წევრის ანა ნაცვლიშვილის თქმით, ვენეციის კომისიის დასკვნა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ოცნების მიერ მიღებული რეპრესიული ცვლილებები არაკონსტიტუციურია. ნაცვლიშვილი ამბობს იმასაც, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ოცნების კანონის საფუძველზე დაზარალებული ადამიანები კომპენსაციას მიიღებენ. ლელო ძლიერი საქართველო დიდი ხანია ვადასტურებთ, რომ ჯარიმები, რომელსაც ოცნება იყენებს დემონსტრანტების წინააღმდეგ, არღვევს საქართველოს კონსტიტუციას. გუშინ შემდეგ ჩვენ უკვე ხელთ გვაქვს საერთაშორისო დასკვნა, ვენეციის კომისიის უახლესი შეფასება, რომელიც ადასტურებს, რომ ეს ჯარიმები არა მხოლოდ საქართველოს კონსტიტუციას არღვევს, არამედ ასევე ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართალს. ამიტომ ჩვენი გეგმა არის ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ყველა ამ ჯარიმის გაუქმება. უფრო მეტიც, ლელოს და ძლიერი საქართველოს ამოცანა არის ის, რომ მთლიანად გაუქმდეს ის კოდექსი, რომელშიც ცვლილებების შეტანით არის დაკავებული ქართული ოცნება, იმიტომ რომ ეს არის 1984 წელს მიღებული საბჭოთა კოდექსი და მისი ადგილი დემოკრატიულ ევროპულ საქართველოში აღარ იქნება. ვენეციის კომისიის გადაუდებელ დასკვნას ბუნდოვანს უწოდებს ქართული ოცნების პარლამენტის წევრი ვლადიმერ ბოჟაძე. მისი თქმით, კანონების მიღება ქვეყანაში შექმნილი ვითარების გამო გახდა საჭირო და პარლამენტი კანონმდებლობის გადახედვას არ აპირებს. თუ ვენეციის კომისიამ საყოველთაოდ რომ ჩვენ კანონპროექტის მიტინგზე არ გავედით და მიტინგის მონაწილეებს არ შეუთანხმით, მათთვის უნდა აღვევზალათ თუ არა პიროტექნიკის როლა პოლიციელებისთვის, ან მოლოტოვის კოქტეილების როლა, ან იღაბის გაკეთება, არ ვიცი ეს ასე თუ ხდება რომელიმე ქვეყანაში ნამდვილად არ ვიცი, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ არ ვაპირებთ ამ მიღებული კანონმდებლობის გადახედვას, რადგან აქაც პოლიტიკური შეფასების ნაწილი უფრო მეტი არის, როგორც გითხარით. ასევე სამართლებრივ შეფასებასთან ერთად, როცა შეფასებულია თითქოს ჩვენ ეს კანონმდებლობა მივიღეთ დაუსაბუთებლად და ამის საჭიროება არ არსებობდა. თქვენ იცით რომ მიხედავთ იმისა, რომ ეს კანონმდებლობა მიღებულია აქციებით ძლდება და გაგრძელდება მანამდე სანამ ამას აქციის მონაწილეები ჩათვლიან საჭიროდ, არანაირი შეზღუდვა მათ ამ თვალსაზრისით არ აქვს. ვენეციის კომისიის შეფასებით ქართული ოცნების მიერ 2024 წლის 13 დეკემბერსა და 2025 წლის 6 თებერვალს მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები შეიცავს არაერთ ბუნდოვან და ფართოდ ფორმულირებულ დებულებას, რაც ხელისუფლებას ზედმეტად ფართო დისკრეციულ უფლებამოსილებას ანიჭებს. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში და შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონში მიღებული რეპრესიული ცვლილებების საფუძველზე აქციის მონაწილეებს აეკრძალათ სახის დაფარვა და ლაზერის ტარება, გაიზარდა შეკრების ან მანიფესტაციის წესების დარღვევისთვის გათვალისწინებული ჯარიმები. 15 დღიდან 60 დღემდე გაიზარდა ადმინისტრაციული პატიმრობის ვადა. აიკრძალა შეკრების ან მანიფესტაციის ჩატარება დახურულ სივრცეში, მესაკუთრის წინასწარი წერილობითი თანხმობის გარეშე და სხვა.